Me ta vendanuar minda kanë votskado, rom çuën debatebi. Au do të na çarmoqëdgina. Tavis droze soret çueni fraksia iqo iniciatori imisa rom orive mkhares miumartet problemis mosaxnelat garkveul kompromisze tsamosuliqnen da 8 noembers danishnuli qo es sxdoma. Me ta vendanuar minda kanë votskado, rom çuën debatebi. Au do të na çarmoqëdgina. Tavis droze soret çueni fraksia iqo iniciatori imisa rom orive mkhares miumartet problemis mosaxnelat garkveul kompromisze tsamosuliqnen da 8 noembers danishnuli qo es sxdoma. Nu raki vat amjamat aseti formi tsarimarta es sxdoma. Me minda tavidanve daofiksiro is rom me ar mivekutnebi da chveni organizatsia fraktsia respublikelebi ar miekutneba ak tsarmodgenili artserti ukve vinci laparaka gulismob sakhamtsipos metaurs da baton Temur Georgiulians artsert prtas mteli chveni mokhseneba chveni pozitsiis gamokhatuleba aris da am mokhsenebidan karga chans tu ra aris tsqalganqopi dges sakartveloshi შევარნაძესა და მის ოპოზიციას შორის და როგორ ხედავ ჩვენ ვინ არის ოპოზიცია. 11 ოქტომბრის ხელისუფლება დამოუკიდებლობისა და დემოკრატიული რეფორმების ლოზუნგებით მოვიდა ქვეყნის სათავეში. უფრო ზუსტად ლეგიტიმურობა სწორედ ამ იდეებით შეძინა საკუთარ თავს. დეკლარირებული დამოუკიდებლობის სურვილი სტრატეგიულ ამოცანად იყო გამოცხადებული ბატონი შევარნაძესა და ყველა მეტნაკლებად გავლენიანი პოლიტიკური ძალის მიერ. ქვეყნის დამოუკიდებლობის ხარისხი ცალსახად მაღალი განისაზღვრა, როგორც რუსეთისაგან მოშორების, ანუ რუსეთის საქართველოდან გასვლის ამოცანა. საბჭოთა იმპერია ჩვენთვის რუსეთის იმპერიის მორიგი ფორმა იყო. მისი მოდიფიკაცია ესენგე ისევე მიუღებელი, როგორც მისი ადრინდელი ფორმები. 93 წლის დასაწყისში ბატონი შევარდნაძე პარლამენტის სხდომაზე ბრძანებდა, ციტატის დასაწყის: „თუ გახსოვთ ადრევე, როდესაც ვლაპარაკობდით ასეთ ურთიერთობებზე, მწვავე დიდგა საკითხი საქართველოს შევა თუ არა ესენგეში. შეიძლება აბსნომი ბევრი ფიქრობდა, ჩამოვათვარა შევარდნაძე, პირველი რასაც გააკეთებს ისაა, რომ შეეცდება შეიყვანოს საქართველო ესენგეში. ეს რომ იყოს გარანტი ჩვენი უფრო დიდი დამოუკიდებლობის და ძალიან დიდი ეკონომიკური დივიდენდების მიღებისა, შეიძლება მართლა მეთქვა, მაგრამ არ მჯერა იმ წარმონაქმნის, მე თვითონ ვაცხადებდი, რომ იქ არ შევალთ. 4 თებერვალი 93 წელი. რუსეთისა და მისი ორბიტისადმი ეს დამოკიდებულება ქართველი ერის, მისი ხელისუფლების სტრატეგიული ამოცანა იყო. იგი ტაქტიკური ლავირების სფეროს არ განეკუთვნებოდა. ამ მიზნის განხორციელების ფორმებზე ედავებოდნენ ერთმანეთს ჩვენი ინტელექტუალები, პოლიტიკური ძალები. ამ დავაში იყო პროვინციალიზმიც, უციგნურობაც, იყო სიბილწეც, მაგრამ ურყევირჩებოდა თეზისი: საქართველოს სახელმწიფო რუსეთისაგან დამოუკიდებლად უნდა აშენდეს. ციტატის დასაწყისი: რამდენადაც რუსეთის მდგომარეობას ვაკვირდები, საერთოდ მეკარგება იმედი, რომ თუ გარეშე დაბრკოლება შეექმნათ, მაინც შეძლებენ სიცოცხლისადმი დაბრუნებას. თითქოს ისე მდგომარეობაში იმყოფებიან, რომ არ შეუძლიათ, არ უნდათ და ვერ იტანენ სიცოცხლის ფაქტს. მათ დამოკიდებულებაში სიცოცხლისადმი რაღაც ფუნდამენტურია დარღვეული. თითქოს ეშინიათ ამ ტკივილისა, ვერ იტანენ მას და ამიტომ აღარ ცურთ, ან აღარ შეუძლიათ სიცოცხლე. ჩვენ კი ქართველებს გაგვაჩნია რაღაცგვარი, მე ვიტყოდი აფრენილი, მსუბუქი, მაგრამ ძალიან მყარი და ღრმად ფესვგამდგარი სიყვარული სიცოცხლისადმი. შეიძლება ამან გადაგვარჩინოს და აგვატანინოს ეს გარდოვალი ტკივილი.“ ეს ბატონ მერაბ მამარდაშვილის სიტყვებია. ამ იდეებს გადაგებდა აკაკი ბაქრაძე უნივერსიტეტში, ბიბლიოთეკებსა თუ ქარხნებში 70-80-იან წლებში. ამ სულისკვეთებისანი იყვნენ და დარჩნენ ოთარ ჭილაძე, ჯემალ ქარჩხაძე, გურამ გეგეშიძე, გურამ დოჩანაშვილი, ოთარ ჩხეიძე, ანუ ქართული მწერლობა. ისინი ჩამოთვალე, ვისი პოეზიაც ესენგეში შესვლის თაობას საჯაროდ გამოითქვა, ვინც ვერ გავიხსენე მათ ბოდიშ უხთი. ასევე აღვიქვამდით ბატონ ჭაბუასა და ბატონ ელდარის მოღვაწეობა ჩვენ მაშინ. ასე ამზადებდნენ ჩვენს თაობას და მოუკიდებლობისათვის. ჩვენს პარლამენტს მისი მუშაობის პირველ თვეებში ასე თუ ისე გაცნობიერებული ჰქონდა, რომ რუსეთის მიერ შექმნილ უმძიმეს პრობლემებს რუსეთის მეშვეობით ვერ გადავწყვეტით. მაშინდელი დოკუმენტები არც თუ თანმიმდევრულად, მაგრამ მაინც საქართველოს სახელმწიფოებრიობის დამკვიდრების სტრატეგიულ ამოცანას რუსეთისაგან მოცილებას ემსახურებოდა. შეგახსენებ ჩვენს დადგენილებას 93 წლის 25 თებერვალს. დაუშვებლად იქნეს მიჩნეული აფხაზეთის ტერიტორიაზე რუსეთის საჯარისო ნაწილების შემდგომი ყოფნა.
დაევალოს საქართველოს რესპუბლიკის პარლამენტის თავმჯდომარეს, სახელმწიფოს მეთაურს, აწარმოოს მოლაპარაკება რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტთან კონფლიქტის ზონიდან რუსეთის საჯარისო ნაწილების გაყვანის თაობას. სიტუაციის კრიტიკულობას გრძნობდა სახელმწიფოს მეთაურიც. ყოველ შემთხვევაში მისი სიტყვებიდან ასეთი დასკვნა უნდა გამოეტანა მიუკერძოებელ ადამიანს. იგი ამბობდა: ღირსეულა დავამთავროთ ეს ომი, მე უფრო კატეგორიულად ჩავწერდი, მთელი პასუხისმგებლობა ეკისრება ყველა იმ მიმართებით, ეროვნული ინტერესების დაცვისათვის, აფხაზეთის შენარჩუნებისათვის, ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნებისათვის, თავდაცვის სახელმწიფო საბჭოს, მის თავმჯდომარეს, სახელმწიფოს მეთაურს, პრემიერ-მინისტრს და შესაბამისად ჩვენ ორივე მზად ვართ, წარუდგეთ პარლამენტის სასამართლოს წინაშე, თუ ამას არ შევასრულებთ. 4 თებერვალი 93 წელი. ხოლო პარლამენტის იგნორირება ბატონ შევარდნაძეს ხალხის იგნორირებად მიაჩნდა. იგი ამბობდა: პარლამენტი ეს არის დემოკრატიული განვითარების გზა. Ну равен შეეცდება რომ შეგვაბრუნოს ამ გზიდან. Веравен ვერ შეძლებს ამას ვერც ერთი კაცი, რათა ამდებაც უნდა კონდეს და როგორი გიგანტური გავლენაც უნდა კონდეს. 27 აპრილი 93 წელი. Прият самцухароа, რომ პარლამენტის იგნორირება ბატონმა შევარდნაძემ არაერთხელ შეძლო. Тундац машин, როცა ერთხმად მიღებული გადაწყვეტილების საწინააღმდეგოდ ბატონ ჯაბა იოსელიანს 14 მაისის კაბალურ შეთანხმებაზე ხელმოწერის დასტური მისცა. დეკლარირებული სტრატეგიული მიზნების ჩარჩოებში ეტეოდა რუსეთის საულტო სივრცეში შესვლის მიუღებლობა. ამ სივრცეს სხვა სივრცეები მოყვებაო. ნაზარბაევის ამ მიმართულების მცდელობა საკმაოდ მკვახე შეფასება მისცა. ეს რუსეთთან ჩახუტების პოლიტიკაა. უნდა გავაკეთოთ არჩევანი, ბატონ შევარდნაძის სიტყვებია. ჩვენ ვიაროთ რეალური დამოუკიდებლობის მიღების გზით, განსაკუთრებით იმ პირობებში და იმ მოვლენების ფონზე, რაც ახლა რუსეთში ხდება. 93 წლის 25 მარტი. სტრატეგიული ხაზი სრულიად არაადეკვატური იყო იმდროინდელი ტაქტიკური ნაბიჯები. პარლამენტის არჩევნებამდე, ჯერ კიდევ დაგომისის შეთანხმების დროს, 3 სექტემბრის შეთანხმების დროს, შემდეგ კი 9 წელიწადი რუსეთთან ორმხრივი უშუალო ურთიერთობების ლოზუნგით, SNG-ს მრავალმხრივ ბრჭყალებში ურთიერთობების თითქოს და საპირისპიროდ მიმდინარეობდა არსებითად SNG-ს პრინციპებზე აგებული სამხედრო, ეკონომიკური, პოლიტიკური ხელშეკრულებების დადების მცდელობა. ყალიბდებოდა რუსული სივრცე ფორმულით SNG პლუს საქართველო. ეს კონტაქტები იყო არა SNG-ს ალტერნატივა, არამედ SNG-საკენ გადადგმული ნაბიჯები. მით უმეტესომ რუსეთის სულ უფრო დიდ წარმატებებს აღწევდა ჩვენს წინააღმდეგ ბრძოლაში და შუაგზაზე გაჩერებას სულაც არაპირებდა. რუსეთ-საქართველოს ორმხრივი კაბაული ხელშეკრულების პროექტების მხარდაჭერით, ჩვენთვის კაბაული ხელშეკრულების პროექტების მხარდაჭერით, ჩვენი პოლიტიკური ძალების ერთი ნაწილი რუსეთ-საქართველოში დარჩენა დამკვიდრებისათვის ხელსაყრელ ფონდს ქმნიდა უნებლიეთ და შევარდნაძისაგან მათი ნაგვიანები ჩამოცილება, SNG-ში შესვლის გააფთრებული წინააღმდეგობა აღარ აღმოჩნდა საკმარისი მოძალადის ყულში თავის გაყოფის ასაცილებლად. არას ვლაპარაკობ იმ ძალებზე, ვინც საქართველოს პერსპექტივაში უსულ სივრცეში მოიაზრებს. თავის დროზე ბატონმა ნოდარნათაძემ, ბატონ შევარდნაძეს გარკვეული ვადით დიქტატორული უფლებებიც კი შესთავაზა. ფრაქცია რესპუბლიკა იმავე პერიოდს განეკუთვნება ფრაქცია რესპუბლიკელების წინადადება ხელისუფლების რეორგანიზაციის შესახებ. ჩვენ მოვითხოვდით: შეჩერებულიყო თავდაცვის საბჭოს მუშაობა, გადამდგარიყო მინისტრთა კაბინეტის სრული შემადგენლობით, სახელმწიფოს მეთაურს თავად და უშუალოდ ეხმზღვანა სტრუქტურულად რეორგანიზებული მინისტრთა კაბინეტისად. ბატონი შევარდნაძე ყველაფრის ხელმძღვანელი იყო და პასუხს არაფერზე აგებდა. სახელმწიფოს მეთაურის, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელის ფარი პრემიერი იყო. თავარსარდლისა და თავდაცვის საბჭოს თავმჯდომარის წარუმატებლობებზე თავდაცვის მინისტრი აგებდა პასუხს, თუ მინისტრები. პარლამენტის უვარგისობა სპიკერს ბრალდებოდა და არა თავმჯდომარეს. ჩვენ შევთავაზეთ მობილური სტრუქტურის შექმნა, სადაც იგი უფლებების გარდა მოვალეობებითაც იქნებოდა პასუხისმგებელი ქვეყნის და პარლამენტის წინაშე. თუ ბატონი შევარდნაძე უშუალოდ თავს გაართმევდა ქვეყნის ხელმძღვანელობას, ეს სახელმწიფოს წარმატება იქნებოდა. წინააღმდეგ შემთხვევაში იგი ვერავის გადააბრალებდა წარუმატებლობას. ამ შემთხვევაში ხელისუფლებაში მისთვის სხვა ადგილი უნდა მოძებნულიყო, ან საერთოდ გაცლოდა ხელისუფლებას. ეს იყო ღია, ჯენტლმენური წინადადება. აი მისი პასუხი: სამი თვეა ვცოდვილობ, მინდა წარმოვადგინო ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანის პროგრამა, აპარატში მოვიყვანეთ მრჩევლები, ეკონომისტებიც არიან, ფინანსისტებიც, ფიზიკოსებიც, ფსიქოლოგებიც, 15-20 კაცი, მოაზონე ხალხი, სერიოზული, მათთან ერთად ძივარ და ვიჭყლეთ ტვინს, ვერაფერი ვერ მოვიგონეთ ისეთი, რომ შემოგთავაზოთ რეალური პროგრამა კრიზისიდან გამოსვლისა.
ახლა გნებავთ მინისტრთა კაბინეტი ჩამაბარეთ, გნებავთ კიდევ რაღაც ახალი, იმის მეც, რასაც ახლა ვაკეთებ, ჯერჯერობით იმაზე მეტის გაკეთება მე არ შემიძლია. ჩვენ კომენტარისაგან თავ შევიკავებთ. Კიდევ მოვადრო ეს სტრუქტურა იქნება არქაული, დრომოჭმული, მაგრამ დღეს ეს სტრუქტურა სხვა გამოსავალი არ არის. 93 წლის 22 აპრილი. Როგორც ჩანს, ეს დრო ჯერაც არ დამთავრდა. დამოუკიდებელი დემოკრატიული სახელმწიფო, რომ საბჭოთა ხელისუფლება და ეკონომიკური სტრუქტურების ცვლილებებს მოითხოვდა აშკარა, მაგრამ ეს მარტივი ამოცანაც კი სამწუხაროდ დაუძლეველი აღმოჩნდა მისთვის. Акас декларирებული დამოუკიდებლობის საწინააღმდეგო ნაბიჯებს დგამდა, უფრო ზუსტად ჯიუტად კეპნიდა ადგილს. 6 მაისს ჩვენი წინადადებების ნაწილი ბატონმა შევარდნაძემ გაიზიარა. შეაჩერა თავდაცვის საბჭოს მუშაობა. Ანუ ბატონი ჯაბა იოსელიანი, იქ მისი მოადგილე ფორმალურად მხოლოდ რიგით დეპუტატად დარჩა. გვახსოვს ალბათ მაშინ სახელმწიფოს მეთაურმა და პარლამენტმა ხურვალე მადლობა გადაუხადეს ბატონ ჯაბა იოსელიანს. გადატრიალების პირველ დღესვე ნათქვა მის სიტყვის ნაგვიანები, მაგრამ აინ შესრულებისათვის. გათავისუფთა ბატონი კიტოვანი. გამოჩნდა კონტურები მთავრობის მეთაურის და არა არსებითა მთავრობის პერსონალური შემადგენლობისა თუ სტრუქტურების ცვლილებისა. ეს უკვე ტექნიკის საქმე იყო და ზაფხულში იგი განხორციელდა. ფაქტიურად მაშინ დაიწყო და რამდენიმე თვეში დასრულდა ეს პროცესი. შევარდნაძე, სიგუა, კიტოვანი, იოსელიანის ეკლექტური ხელისუფლება, შეცვალა შევარდნაძე, იოსელიანის ხელისუფლება. ბატონ ფაცაციას გაპრემიერებას ბუნებრივია რაიმე კორექტივი არ შეუტანია. 93 წლის მარტში მოპოვებული სამხედრო უპირატესობის, სოხუმზე დიდი შეტევის მოგერიების შემდეგ, აი ამ უპირატესობის გაღმავების ნაცვლად სახელმწიფოს მეთაურმა 93 წლის 14 მაისს მოსკოვში ხელი მოაწერა აფხაზეთის პრობლემის მშვიდობიანი დარეგულირების მორიგ დოკუმენტს. როგორც ყველა მანამდელი, ისე შემდგომი დაზავება სამხრივი განიარაღებით აღინიშნა და მას მოწინააღმდეგის ძალების მოკრება, სოხუმის დაბომბვები, შემდეგ 27 ივლისის კაპიტულაცია და ბოლოს 27 სექტემბრის კატასტროფა მოყვა. პირობითად სწორედ 93 წლის 14 მაისი შეგვიძლია მივიჩნიოთ სახელმწიფოს მეთაურის დეკლარირებული სტრატეგიული ამოცანის რუსეთის სივრციდან საქართველოს გამოყვანის მცდელობის დასამარებად. ამასთანავე ამ ამოცანის სრულად არაადეკვატური, მისი საპირისპირო ტაქტიკური ნაბიჯების შედეგად თავადვე განსაზღვრა ეს კრახი. არ ღირს ჯელობა იმაზე, ეს წინასწარ განზრახული იყო თუ უკიდურესი პოლიტიკური არაკომპეტენტურობის შედეგი. პირადად ჩემი აზრით, ეს პოლიტიკური კრახი უფროა. ჩვენ წინ კიდევ ერთი შაუბნელი 14 მაისი გველოდა თურმე. ბედის ირონიით, ქართული სახელმწიფოებრიობის აპოგეის სიმბოლოსთან, თამართან ერთად, რომლის სახელსაც თაობები სწორედ ამ დღეს იხსენიებდნენ, ამიერიდან სახელმწიფოებრიობის დაკარგვის იმედი მაქვს უნაყოფო მცდელობასაც და ამ მცდელობასთან დაკავშირებულ სახელებსაც გაიხსენებენ. ისინიც კარგახანს დარჩებიან ერის მეხსიერებაში. რაკი ბატონმა შევარდნაძემ და მისმა მომხრეებმა კურსი ღიად რუსეთისაკენ აიღეს, თქვათ, ბატონ ჯაბო ამირეჯიბისათვის არ შეუშლია ხელი არც ესენგესადმე უკიდურეს ნეგატიურ დამოკიდებულებას 92 წლის იანვარში, ან გრაჩოვის თბილისის მერიის თავზე ჩამოხრჩობის სურვილსა და მუქარას 93 წლის ივლისში. მათ ფორსირებულად დაიწყეს სუვერენიტეტის გასხვისების მარათონი, თუმცა რუსეთი მათთვისაც კი, როგორც ჩანს, სიურპრიზების მოყვარული პარტნიორი აღმოჩნდა. ყოველი დათმობის მერე, როცა ჩვენი ხელმძღვანელები ამას მტკივნეულ, მაგრამ სამაგეროდ საბოლოო კომპრომისად მიიჩნევდნენ, რუსები უფრო მეტს ითხოვდნენ. აფხაზეთის წართმევის შემდეგ, ბატონ ოდარნათაძის ძველი პოლიტიკური ტერმინი, რომ გავიხსენოთ, რინგზე მეორე, კარგად ნაცნობი მოკრივე გამოუყვანეს. ერთადერთი გამარჯვება, რომელსაც შევარდნაძემ მიაღწია, ესაა გამარჯვება ერის ერთი ნაწილისა მეორეზე. პარტნიორ კონკურენტის დამარცხებაც მან რუსეთით უზრუნველყო და წრფელი სინდისი წარსდგა ესენგეში. იმ დროისათვის უკვე გამოჩნდა ბატონი შევარდნაძის მხრიდან უფლებამოსილებების გადაჭარბების ნიშნები. 94 წლის 1 მარტიდან მოყოლებული, იგი საპარლამენტო უმრავლესობასთან ერთად ადგას ხელისუფლების მიტაცების გზას. მისი მომხრე დეპუტატების დანიშნული დეპუტატობასთან კანონით შეუთავსებელ თანამდებობებზე მან მიაღწია ხმათა უმრავლესობის მოპოვებას. ესენგეში საქართველოს შეყვანის რატიფიკაცია უკანონო დეპუტატების მხარდაჭერით მოხდა. ამასთანავე 2/3 მაინც ვერ მოაგროვა და საკონსტიტუციო საკითხზე სიითის შემადგენლობის უმრავლესობა კანონიერად მიიჩნია. სუვერენიტეტის ნაწილის სხვისთვის გადაცემა, რომ ამ რანგის საკითხია, ჩვენში ეჭვს არ იწვევს. მხოლოდ და მხოლოდ პარლამენტის უფლებამოსილების საკითხებზე 4 აპრილს მისმა წარმომადგენელმა ხელი მოაწერა პარლამენტის თანხმობის გარეშე ქვეყნის გახლეჩის განცხადებას.
თოთხმეტ მაისს პარლამენტის ერთხმად მიღებული გადაწყვეტილების იგნორირებით, ასევე კაპიტულანტურ შეთანხმებას მოაწერა ხელი მისმა ამჯერად სხვა წარმომადგენელმა. ამ საკითხებზე ბევრჯერ გვითხოვს და დაგვიწერია, ასე რომ ცლად მათზე აღარ შევჩერდებით. 93 წლის მაისიდან დაწყებული საქართველოს სუვერენიტეტის გასხვისების პოლიტიკა 94 წლის 1 მარტიდან უკვე ხელისუფლების უზურპაციის ფორმით მიმდინარეობს. ყველა ეს გარიგება უკანონოა და თავის დროზე ბათილად იქნება ცნობილი. ფაქტიურად შევარდნაძის ადმინისტრაცია დღეს უამრავი კანონდარღვევის გამო კანონგარეშია. თუ მოისურვებს დღევანდელ პარლამენტ ზალუს კანონიერად იმოქმედოს, წინააღმდეგ შემთხვევაში იმედი გვაქვს მომავალი პარლამენტი აღადგენს კანონიერებას და სამართლიანობას. დღეისათვის კი ქვეყანაში უმძიმესი ვითარებაა. რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი. ფაქტიურად ავრცელდება საქართველოს ხელისუფლების იურისდიქცია სხვა რეგიონებზეც. ბატონი შევარდნაძისა და მისი ადმინისტრაციის მაღალი თანამდებობის პირების სტუმრობის დროს თუ ხდება ადგილობრივი მართველების მიერ ცენტრალური ხელისუფლებისადმი ფორმალური ლოიალობის დეკლარირება. რუსეთი იქაც უკვე ჩვენზე ძლიერია. ერთი სიტყვით, დარღვეულია სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობა. ქვეყანაში დათარეშობენ რაიონული მასშტაბის თუ უფრო მსხვილი კრიმინალური და მაფიოზური ბანდები, რომლებიც ოფიციალურ ხელისუფლებაზე უფრო ეფექტურად აკონტროლებენ ადგილებზე სიტუაციას. ყველა უბედურებასთან ერთად მათი მეკობრეობით სახელმწიფო ზრღვევის ტენდენცია ზღრმავდება. საუბედუროდ სახელმწიფოს ჩანასახშივე კვდომის სხვა მახასიათებელიც უამრავია, მათზე აღარ შევჩერდებით. ვის ეკისრება ყოველივე ამისათვის რეალური პასუხისმგებლობა? არა მხოლოდ სახელმწიფოს მეთაურს. მასთან ერთად დამნაშავეა საპარლამენტო უმრავლესობა და მეტწილად საბჭოთა ადამიანები დაკომპლექტებული მთავრობა. სხვათა შორის ჩვენს პარლამენტში წიგნიერებისადმი ალერგიაც კი შეიმჩნევა. გავიხსენოთ, ვის გაუჭირდა მინისტრებიდან 112 ხმის მოგროვება. საპარლამენტო უმრავლესობაში მხოლოდ ფრაქციათა კოალიცია უმრავლესობა